რომ უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე შემდეგი ვადით გახდეს ბატონი მერაბ ტურავა და დაინიშნოს უზენაეს სასამართლოში რესპუბლიკური პარტიის აქტივისტი ქალბატონი ნინო გვენეტაძე. Გათვალისწინებთ იმისა, რომ გუშინ ბრალდება წარუდგინეს საქართველოს პრეზიდენტს და თანამედროვე ქართული სახელმწიფოს დამაარსებელს მიხეილ სააკაშვილს პუტინის საამებლად. Მე მეკრებოდა წინადადება, რომ მას დამატებით წაუყენონ კიდე ბრალდება. წაუყენოთ ბრალდება საქართველოდან ასლან აბაშიძის მოსკოვში აწევებისთვის. აქ მერაბ ტურავასა ნინო გვენეტაძის სივის გარჩევა თუ აპირებს ვინმე სერიოზულად, გარწმუნებთ, რომ ძალიან სერიოზულად დამარცხდებით ამ ბრძოლაში, თუმცა ნამდვილად არ ვთვლი, რომ ამ ადამიანების საკითხი უნდა განვიხილოთ დღეს საქართველოს პარლამენტის ტრიბუნიდან, იმ ადამიანების, რომლებთა წინააღმდეგაც, რომელთა გასაჩუმებლადაც, რომელთა ბრძოლის უნალიანობის ხელყოფისთვის ყველაფერი გააკეთა თქვენმა სახელმწიფოს დამაარსებელმა მიხეილ სააკაშვილმა. რიგარეშეს ხდომა პარლამენტში ამ წუთებში დასრულდა. ხვალ დეპუტატების სესიაზე სახალხო დამცველის 2013 წლის ანგარიშს განიხილავენ. მადლობთ, ნათია ნათესონგულაშვილი საუბრობდა ქრონიკის პირდაპირ.